მოგესალმებით, მოგესალმებით, მეგობრებო. ესე იგი, გადაცემა მინდა დავიწყოთ თემით, რომელიც დავანონსე, მაგრამ ნინუცა ხელს მიშლის და რატო? ამაზე სუ ინსტაგრამზე ვამბობ ხოლმე და ნინუცაც ხშირად აღნიშნავს. აი, ბუჩტა სოფიკო, შენ გამო. ესე იგი, არ მაცდის, რომ სადმე ან დავჯდე, ან დავდგე, თუნდაც ჩართვაზე, როცა ერთერში ვარ. და მიიღებს ბუჭე, მიიღებს ფოტოებს, ეს არის ფოტო მოძალადე, ეს არის პაპარაცი, რომელიც არ გაცდის ხო ინფლუენსერი თანამედროვე ენაზე. არ გაცდის, არც გადაცემის წაყვანას, არც დაჯდომას, არც რომ მოეშვა ცოტა და დაჯდე. არ მაცდის, ეხა ცოტახანი მინდა რომ დამაცადო, გაჩერდე. აი, აი, აი შეხედეთ რას აკეთებს. ცოტა იქით, ცოტა ხანი მინდა რომ დამაცადო, რომ დავიწყო გადაცემა. აღიარე რამდენი გამომწერები ყავს შემ დამსახურებით. კი, კი, მასწავლის ნელ-ნელა, ვსწავლობ, არ ვიცი, ეს სოციალური ქსელები არაფერი. სოფიკოშ, მინდა გითხრა, რომ შენი ნიშა არის აბსოლუტურად უნიკალური ძალიან. არ თქვა, ეხლა თორე სხვა დაიკავებს ვიღაცა ჩემს. არ ვიტყვი და კიდევ უნდა თქვა, ძალიან ხოტელეგენური ხარ, მაგრამ ანუ ძალიან. არ ძალიან მომაზე. ხა და სხვათა შორის მინდა თქვა, აქვე ძალიან ბევრი მე მყავს, კაი გამომწერები, ძირთა სუკარგ რაღაცებს წერენ და ამიტომ მყავს. და ბევრი. ბევრი და სულ ყველა მეუბნება, რომ აუ სოფიკო რამდენი წლისა და გულახდილად გითხარ, არც მე არ ვიცი რამდენი. ხო, კი ამალო, სამწეს ვარ, ხუვიძახი. ხო, მაგრამ ანუ სულ ამბობენ, იმიტომ რომ აი ასაკთა, აი როგორი ლამაზია. გითხრა მაგის პასუხი, ხშირად რომ მეკითხებიან. მე კი არა, ეს ჩემი სიტყვები კი არ არის. აი მაგალითად მოვიყვან მარლენ დიტრიხის სიტყვებს, რომელსაც კითხეს, რომ სადმე და სად ის, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში აი გაშუქება რომ გქონდეს და ამხელა აუდიტორიას რა ქვია. არა, მისი ბედი არ მინდა. და ეს არ ყო, ყოველთვის ეკითხებოდა რომ რატო არ ბერდებითო და აი ესეთ პასუხს სცემდა ხოლმე, რომ მეო კარგად მძინავსო. უმთავრესია და არავისი არ მშურსო. ხო, ბოროტია. შუა აპერებს და ბოროტება. ხო, მოკლედ მე მგონია რომ სოფიკო შენ იქნები იდეალური ინფლუენსერი იმ თვალსაზრისით რომ ანუ მართლა არ არსებობს, აი ამერიკა უცხოეთშიც არსებობს რამოდენიმე. უი, ვახო, შენ საქართველოსი. შენთვის ვიქნები გააგრძელებ. ახლა შენ ეს თემა არ გაინტერესებს, იმიტომ რომ შენ ჯერ ძალიან ახალგაზრდა. ვახო, შენზეც ვილაპარაკე, პარა, ხუმრობის გარაშე შეხედა სოციალური მედია რომ ცალსახად არის მომავალი და ამიმართულებით მივიდივართ, ამის უარყოფა არ შეიძლება თავიდან მეც რომ მეკონტაქტებოდნენ, აი თქვენ ინფლუენსერი ხარ, ქალი გავწყდე ხელშეს იქ ტექსტების წერით, მე კითხვით და ტელევიზიაში მუშაობი და რო გეუბნებიან ინფლუენსერი ხარ, ყოველთვის გინათქვა რომ ტელეწამყვანი ხარ. თუმცა ახლა მეც ხვდები რომ რეალურად ორივე ხარ. არა, ეს გახთა წამყვანი თავისთავად, ეს ჩვენი პროფესია მნიშვნელოვანია. მომავალი აქვს. მასწავლე ამის შემდეგ რომ მომავალი არის ამისი. უნდა იყოს 50 პლუს, ესე ერქვას, 50. კარგი, ხელი გამიშვენე. ბახო, შენ როგორ ხარ? ხო, მადლობა, კარგად.